იოი დედაო. მარო გენაცვალე. მეორე ბუტერბროტის გაკეთება დაიწყე. თორე ეგრევე გადაკლაპა მსეგა და ხო არ ალოდინებ ბიჭსა. როგორი ბოღმა ეკალია, როგორი ბოღმა რა. კარგი, კარგი. გამისტუმრებს ვენახში და მე მრე შენს გაგიკეთებს ბუტერბროტებსა. ეგრე არ არის მარო. მარო, როდის იყო ბიჭო დედაჩემისთვის მიწენინებია. მაინც ვერ გავიგე, რა მოგაფიქრა ჩემი გათხოვება. ჯო, მე არ მომიფიქრები, ამეთქი. ვადო იდეა იყო. საიდან გაუჩნდებოდა ეს იდეა? შენ რო არ გეწუწუნა, სიდედრის მოშორება მინდა თავიდანაო. ხარო არ მიწუწუნია, მე არაფერი არ მიტქვია. მე ვთქვი რომ მე ჩემი სიდედრი ამდენსაც წალობს მეთქი, მინდა რომ ბედნიერი იყოს თქო, რამე ნახოს ამ ცხოვრებაში თქო და იმან კიდე ეგრევე გავატყოთო. მე რას აყევი ამ ვარდოსა? რა დაღეი მაინტერესებდა გოგია იუღარატებდი თუ არა? რას ამბობ ბიჭო? სანამ ცოცხალი ვარ, აი ეგ არ იქნება არა. სანამ ცოცხალი ხარ, მანამდე უნდა მააცრო თორე იქ რო ჩაყვა რა მოგჭეჭყამს ისევ თვითონა. უყურე ერთი ამასა. აი ეხლა შავი გდით იცოდე, შავი გდით. და ამან ერქვა ჩემზე იყოს. ნუ შენ არჩიე, რა გიჩევნია? ანუ ბალი იყო შიგა, აკონიაკი იყო შიგა, თუ ლიკიორი იყო შიგა. ბამბანერკა კი არა და ჭირი. კაი. და მე შორი არ მინდა შენი ბამბანი. კაი, აი, იგე. მე ხო გავამზადე ეგ სადილი და სადმე ჩრდილში დადე, რო ძალიან არ გათბეს ბიჭო და შუა დღისას კიდე იმ ბედურებსაც ააჭამე. შიგინე ძოლი, ჯინე, ჩიმო პონჩიკო, ჟინი, ჩინი მეო. ჩიმო ბუჯი ბუჯა. ოი მე როგორი ხამები ვით უყურებთ ერთმანეთსა. ხო არ გავიდი აქედან, ა? ან ეს პონჩიკო კიდე რა შემოიღე, ა? ოჯახია ესა თუ საკონდიტროა? აი, ჩემ გოგიას აი ეგრე რომ მოფერებოდით. ორ შუზე კი არ გავჩერდებოდით. გოცდი რომ იმრე, იქნება ჩვენს გვინდოდა რაღაცი ბელღები მიმატება, მაგრამ რას უაკაცი ხარ? ეგეც მე დამაბრალე ეხლა. აი, ეცა. ჩიმო ხაჭოი პუდინგო. თუ მე გეგულო, იცოდე ვენამში ვარ. კარკაიცი საცა, მერვე რიგი მესამე ძირი. წაველი, წაველი. წაველი და იკავა. უი, შეგიგენა, სვალე იგენა. ანუ რაღაცნაირად ხარ და ცხელი არაფერი გვაქვს. ეგე ტაფა. მე. და მიხვიდევნას თუ გააგრძელებ, არა ება ტაფას ჩაგარტყავ თავში. რა გინდა ვერ გავიგე კაცო, ხო იცი თუ გავიგე და გავბრაზდი, ჩემი თავისა მეშინია მე. ბიჭო, მიხო რომ უმღერის ხოლმე მაროსა სერენადებსა. შენ რაც არ მიმღერი ჰა შარიგებისას. მე. ხო იცი კაცო, შენ რომ ეჩხუბები ხოლმე ეგრევე ერთმანეთზე გადადიხარ და რანაირად ამაგდოს ტონალა ვამერევა. თუ გინდა ისა რა ქვია, ვიჩხუბოთ და მერე სიმღერით ჩაგირიგდები ჩემო ლამაზო, ჰა? გადი კაცო იქეთა. ქვეყანა საქმე გაქვს. ნოლი რომანტიკა გაქვს რა, ნოლი. დამანები თავი წავედი მე. სად მიდიხარ? ისე მიმათ უნდა დაუდგე ხელის ბიჭათა. მაშინ არ მირიგდები და. კოლა. იმდენ სიზამ შედა რომ ორი კვირა ფუნთუშაზე და მაწონზე იქნები რა. ფუნთუშაზე და მაწონზე რა თარა? ქვედა ყბის მოტეხილობაზე მაგას ანიშნამე ხოლმე. ნანურ, რა გინდა ქალო, რა გამიტ საქმე ვერ გავიგე. დამავალი რამე და არ შევასრულე, ა? რა თაზარდები ხოლმე დილიდანა რა? წახვალ საბადრიჯინში სათუხნად მარტოკა. წავალ აბა რას ვიძახ დედას რა მგელი ხო არ დამჯამს. შამოში არ შაივლი? არა შენ თავ გეფიცები, პულიც არა მაქვს დანა. მისია? არ იძლევა. მეც წამოვალ. შამოში? მე შამოში კი არა კაცო სათოხნადა. მე წამოვალ მაშინ და მარტო არ გაიშვები კაცო. წავიდე და მაშინ, დავაი. მიდი, მიდი კალო რაღაც. აი ცა გამოვიდა მიდი კალო მეტი, მიდი, ჰა, დავაი, მიდი. აი ეგრე ადვილად რო პატიობ ყველაფერსა. აი იმიტომაც დადიხარ შინ რომ აი ამ ერთი ხალათითა. ვინმე ჩემ გოგიასა რო გევებუტებოდი ხოლმე. აი ჩეხოსლოვაკიიდანა სანამ არ ჩამამიტანდა მაკრატლების ნაბორსა და ბროლის ვაზებსა ხმას არ ავცემდი. მე. რაღა ეხლა დაიშალა ეს ჩეხოსლოვაკია ხო გავაგზავნიდი მეც მიხოი. მე როგორ ყველაფერსა პირდაპირ იგებ შვილო. აქ აყიდინე რამე. ანა საყურე, ან ბეჭედი, ან კიდევ ზაბროშკა. მართალი ხარ დედაჩემო. მე არ ვაპირებდი ეგრე უცებ დათმობაი. რაღაცა უნდა ვაყიდინო მაგაი. მაგრამ რო არ ვიცი რა მინდა? ისე მე მაწყენინა და მე უნდა მიყიდოს მაგანა. რა იყო შვილო, ხო? შენ არ დაგრჩება ისევა? გაჩერდი ქალო რეებს ამბობ 100 წლის მერე. 100 არა, მაგრამ 70 კი. ისე მე არ ვაპატიებდი ამასა, რომ დედა ჩემისთვის აი ეგეთი რამე გაებედნათ. შენ აპატიე თვითონ და მე ჩემი შვილის ხათრით ვაპატიე. მე კიდენე ჩემი შვილის ხათრითა. ხო, ეთოს ფაქტორი მეც გავითვალისწინე. გოგომა დღე-დღეზე უნდა იმშობიაროს და რა დროს ბუტიობა. მეც მანდა ვარ ზუსტად, რომ რა დროს ბუტიობა, თორე მაგა ისე დღეში ჩავაგდებდი, რომ ნეტა როდის ჩაგიგდია იგეთ დღეში? როგორ არ ჩამიგდია, შენ არ იცი თორე. რათ არ ვიცი? იმიტომ რომ შენ უარეს დამართებდი და არ იყო საჭირო კაცო. მაინც არა რაზე მალაპარაკებ, შენი ჭირი მეიგე, გოგომა მენატრა. გაბერილია ძალიანა და ვეღარ დადის, სიარულისა ეშინია. ჩვენ ხო არ გადავიდეთ, დედა? არა, იმ დედალი ბურბან ყურს ნახვის თავი არა მაქვს. ვიცი ქალო? ვისი და ციალასი. რეებს ეძახი, დედა? მა ბალღი რო გაჩნდება, ეხლა ციალას გამო იქ არ უნდა გადმოხვიდე ხოლმე? რას ამბობ, შვილო? ბალსა იქ რა უნდა? ბალღი აქ უნდა გაიზარდოს, ჩემ კალთაშია. მე ენაცვალოს მაგას დიდედა. მე მოკლედ არაფერი არ უნდა დაგავალოს ადამიანმა რა. მეც მაგას არ გეუბნები, მაგრამ მიჯერებ. ბიჭო, თუ რანაირად დაგვრჩა საბადრიჯნეებში, ჰა? ეხლა მოპარულე რომ დამხვდეს, ხო მიგაც სიკვდელე იქვე. ვინ მოიპარამდა რა, ვინ მომსა მაგის იღბალი მე? ეხლა მამესმა რაც მითხარი? ანუ ის გითხარი რომ ვინ მაიპარავდა პირველი მომპარავი სოფელში აგერა ვარ და დამიწოდი ერთი, დამიწოდი. ნუ იწყებლები ქალო გონას. რა ხდება კაცო? მიშველეთ მეზობლებო. რა კიდე თუ შემოვიდა თუ რა არის? აი კაცო შესაძლებელია ჩემთან მაღაზიაში შესაძლებელია ხო? ხო და ვერ გავიგე ჩემი დაჭერა უნდა თუ რა უნდა ტამა? მაიცა კაცო რა იცი რომ ჩასაფრება? ეგ რაღაცის ყიდვა უნდათ კაცო და შენ გელოდე. რა ხდება ნანული იცი გენაცვალე? აი ესე ერთს უჭირავს გაზეთი ასე. ხო და ორ 1000 გახრეტილი გამიგე? ხო და ვითომ კითხულობს და იმ ნახრეტებში იყურება ასე. ხო და დანარჩენები კიდე ცუდად დადიან და მოდიან, ხო? ვაიმე. მიდი რა გამეგზავნე რა, ყველა გამიგე რა ხდება. ისა კაცო, მე კი მივარ გაგეგზავნები, მაგრამ რა ნანულა არ მიმიშვებს. რათ არ გაგიშვებ ბიჭო, კაცა დახმარება ჭირდება და მიდი. ხო, მიდი. ხო გითხარი არ მიშვებს მეთქი. ეგაა ჩვენი ძმა კაცო, ბაკონა. მე შენს გამო არ მივიდოდი იქ, ა? შენ რა ბიჭო, შენ გამო არ მიდიხარ და ჩემ გამო მიხვიდოდი. და მე თავი. ამას უყურე შენ, ვაი შეს კაცობას რა უთხარი მე კოლა. მამის ვინეძმაო, პოლიციასთან მისვლას, ფიზიკურად დახმარებას, ფულს ან უმთხოვ და დანარჩენი მთხოვე რაც გინდა ძმაო რა. ამას შეხედეთ ბიჭო, დაგრჩა კიდე რამე სათქმელი, ან დაგრჩა სათქმელი, მანიადეთ შეს კაცობას, წამედი მე იქნება მიხომიშველოს. დედა რანაირად გარბის კაცო, ჰა? რა ლოგიკურად ჩამოუყალიბე ყველაფერი, ჰა? წამო. წამოდი, წამოდი. შენ რა ლოგიკური გინდა და არ გინდა კაცო, ჰა? სად არის ეგრე? ხო, ეთო კარგად ახარ, ხო, დედა გინდა ცოლოს. მეც ეგ არ მინდა, კაცო, მეც ეგ არ მინდა რომ კარგად იყო. თუ რა მიაეთო და ეგრევე დარეკე და გამოვიქცევით, შვილო. ხო, იგე ბებომ მოგიკითხა. მე მოკითხვა კი არა, ჩემი იმედი გქონდეს ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა, მიდი. ხო, გაიგე? მიდი აბა დედა, მიდი, ყოჩაღად იყავი, ეთო, ყოჩაღად იყავი. ხო. კარგად არის ეთო. მარტო ციალა მიშლის ნერვებსაო. მე დავაქურვებ მაკურასა და აი ეგ არის. მე რა ქნას? ნერვიულობს ეგ ქალიც და ეხლა. ახ, გამომივიდა ეხლა ესეც ადვოკატი რა. მიშველეთა? სადა მიხო, სადა მიხო? იღე? ვენახში არის, ბიჭო, რა იყო ხომ მშვიდობა გაქვს? მშვიდობა როგორაა კაცო? პოლიცია ჩასაფლებული ჩემ მაღაზიაში. აბა მერე მიდი კაცო, იქნება და ყიდულობენ რამეს. არა, ყიდულობდეს ხო? ერთ კაცს გამოუშვებდნენ. ის ხედა ჯგუფია მობილიზებული, გავგიჟდი კაცო. აბა იქნება დაჭერას მიპირებენ, ჰა? მერე მიდი და თუ დაგიჭირეს და გეწოდინება მაინცა. დედა, როგორ ყველას ერთნაირი იუმორი გაქვთ ამ კახეთში, რა არის ეს, რა ამბავია? ეხლა იუმორიც დამიწუნე რა. არა, ქალბატონო ეთერი იუმორს კი არ გიწუნებთ, მაგრამ ქალბატონო მარა, თქვენ ხო იცით მე როგორ პატივს გცემთ? ხო და რაკენი იცი, გამიგე რა ხდება ჩემ მაღაზიაში და 20%-ია ფასდაკეკლებას გაგიკეთებ ყველა პროდუქტზე. ხო? რა ვიცი, აბა წავალ მაშინ, ვითომ რამეს ავყიდულობ, გაიგე? ხო, ვითომ რაღაცას ყიდულობ, ხო და ეგ ფასდაკლება ეხლავე მოქმედე? როგორც კი გადაგჭები დაჭერას ხომ? იმ წამსვე ჩაერთვება ერთ წამს ზომი, კი? და თუ დაგიჭირეს? მაშინ მოგჭამა ჭირი, შამომაც, მოგელამაც და ჩემმა მეგრულმა პროგრესულმა აზროვნებამაც, აბა? კარგი, წავედი აბა, მე ერთი გავიგებ. მიდი ხო? ეხლა მოგელ. ხო. მარო რო დაიჭირონ? რატო უნდა დაიჭირონ კაცო? ვითომ იმ პროდუქტების საკლიათ არის მისული, აბა? რავი აბა, რო გაიგონ რო აქ ახარ? დამნაშავის დამალვა თანამზრახველობაა და იგივე სასჯელით ისჯება. მერე? მარო რო დაიჭირონ, მიხო მოგკლავს. რასა მოგაცო? მიხო მომკლავს? მიხო მომკლას იჯობია. დაჭერას მიხო რომ მომკლას იჯობია. ვიქნები მკვდარი ვიქნები და ასე ვიქნები. ბიჭო, ამდენი პოლიციელები ახლა ნიუჟელი მოგელასთან სასისკი საჭმელად არიან მოსულები, ჰა? თანაშავი ჯიპებით, არა მგონია რაღაცა ცუდს მიგრძნობს გული, ჰა? დედა ბიჭო, რამდენია? აქ ღარშია ფერისტოში რა. კაცო, მე რა ხედავ? არის კაცო, მივაფსამ და მოვალო. გავერთი კაცო ყურებით ჩასაფრება იქ ვერ ხედავ. წამო კაცო, ბადრი ჯდებია მისახედი, მოგელიზე მადარდე ეხლა რა. კაცო, შენ აი გამონათქვამი არ გაგიგონია იმასა რო იჭერდნენო იმას არ ახნესო და კაცო რო კლამდენო იმას არ ახნესო და მერეო შენი ჯერი რომ მოდგაო მოვიდაო აღარ იმას კაცი არ დარჩა რო იმას ეკნაო. ვაიმე კოლა. შენ წასაყვანად არ იყვნენ ესენი წამოსულები. ჩემ წასაყვანად რაც არა დავაშავე ვერ გავიგე. რა აღარა დააშავე ბიჭო. წუნკალა ლეოსა დანგრატი რომ ოპარე და იმასა რა ქვია დიმიტრასა სალიანკა და პალეცები. გაჩუმდი ფაქტობრივად ჩვენება მისცა ფაქტობრივად ჩვენება. გაჩუმი ენა კაცო. მოდი კაცო რა. მოიცა მეთქი კაცო მოიცა. იგი ხალხი მოდის კაცო გაჩუმდი. მარო. იქედან მოდიხარ შენცა? რა ხდება მარო, ჰა? რა თქვი ეს? რა ვიცი, აბა, არაფერი არ უთქვით. ისაო, რა შენი საქმე არისო? მაღაზიაო დაკეტილიაო და გამამაგდე. საწყალი მოგელა, ჰა? ნეტა მარტო მოგელა იქნებოდეს და. რა სამუქ, ნანო? შეიძლება რომ ესეც დაიჭირონ და მიხოც, ა? მე არ ვიცი მარო რა, ჩემთვისა ვფიქრობ ხმამაღლა რა. წამო კაცო, შენ კიდე წამოდი რა. მოგელა თუ დაიჭირეს, თავის თავს დააბრალოს. მართლა? გოგო, ისე მოგელა რომ დაიჭირონ. ისიები არ ჩამომეწერება. აიმე, კაცა იჭერე და შენ კეთილდღეობაზე ფიქრობ არა მარტო. ხო ჩამოგეჭერება კაცო, ჩამოგეჭერება. მაგარი. კარგი რა კაცო, ნადალი ჯოკოვიჩი ხარ, მამძურა თავი რა აქ ცქერითა, ხან იქით ხან აქეთ, ხან იქით აქ. დაჭიქ ეხლავე. მიდი. ჰო. ნერვიულობ კაცო. მარო ხო არ დაიჭირეს ნეტავი, ა? თუ დაფქა ყველაფერი და მიბაყოლეს მეც მერე ნახე შენ. მე გოგიას შვილი და ეთერასი მაგას არ იკადრებს. ხო, მაგრამ უნდა ავიკრები გუდანაბადი და უნდა გავიქცი აქედან, ხო? სამეგრელოში წავალ. ნაბადიცა გააქვს? მასე არც გუდა მაქვს, მაგრამ რა ვქნა არ გავიქცე? გავიქცები და წავალ აქედან. მერე იქაც დაგიჭერენ შეუბედუროს შემაო. იქ არ დამიჭერენ. იქ არ დამიჭერენ კაცო, ის ჩემი ნათესავია იგი პოლიციის უფროსი. შედლო კი მანია, ხო? ხო. მაგრამ რაკენი გამოექეცი? კი, რაც უნდა გამოქცეოდი, კაცო, კი არ მამდევდნენ. აბა რა გვინდაო იმასთანო, მოგენისთანო რატო ვართო ჩასაფრებულიო მაღაზიასთანო? რა ვიცი, კაცო, აბა ეგ კი არ მიკითხავს, არც კი მიმაკარეს ახლოს. დაკეტილიაო მაღაზიაო და სხვაგან მიბრძანდითო. აი ახლა მითხარი შენა. რა გაქვს მიქარული? რად გიჭერენ? ახლა მე რო ჩამოვთვალო რეები მაქვს მიქარული ხო? ზია ხო არ მიჩილებდა, ჰა, ნეტავი. უქნო ზია მო კაცო. ზიას რატო უნდა ეჩვილა, რეებს ამბობ, ნო? რატო და მე გაუგზავნე ის წერილი ის. მე ხო არ გამთქვათ რა ძალიან გთხოვთ. ხედავ შედა, ეს რა ოხერი ყოფილა? რა გვინდა კაცო? გადავრია სიყვარულმა. სიყვარულმა გადავრია და ზიამოც გადავრია. მიყვარს მე მზია და რა გავაკეთო? ისე კი ხარ დასაჭერი, მაგრამ ხო გაგიგია დღეს სტუმარი ხარ შენ ჩემი, გინძღვა გემართო სისხლისა. მიდი მარო, ჩაი გაუკეთე აი ამ უბედურსა, მიდი. სამი შაქრით. არა ორი იყოს. ერთიც გეყოფა შეთ. ნეტა ენანულას არ გამეგზანა ნეტა, ჰა? არ დაიჭირონ ბიჭო. ვაიმე. რა უნდათ ნეტა, ჰა? სად არის ეს ქალი? აგი, ნანულ. რა ქინება? თუ ტყუილად არ მქონდა შენი იმედი, გარკვირა მე. მე რა ვიცი, არაფერი. მეც გამამაგდეს კაცო. ნუ. მიდი ერთი გაიხსენე რა აქ მაგ მოგელასა მიქარული, ჰა? ნისიებს არ მაძლევს ეგ ჩემისა ეგა. შენთანა კი არა ბიჭო. აბა. ქვეყნისა და ხალხის წინაშე რა აქ მიქარული მეთქი. მე ჩემი ფეხებისთვის ეგ რო ვიცოდი რა, აქამდე რა დაიჭერდნენ. წამო კაცო, ის ერთი კვალი გამოვთოხნოთ რა. მოგელასა უშენოდაც კარგად დაიჭერენ თუ მაინდომი. მოიცა ქალო, რა დროს თოხნა არის? მაგ დროს ნერვები მეშლება და ვერ ავთოხნი. შეიძლება საფეთქელში მოვიწყა თოხი და რომ მოკვდე მერე. მორჩი ახლა წუწუნსა რა. მოძებნა ამანაცა მიზეზი. წამოდი მეთქი დროზე. კაი ხო, კაი. შამჭამა ამ ბადრიჯნებითა რა. მე სანამ კოჭებს არ დაუხრიტავ ამასა, მანამდე არ დაჭდება ესა. აბა ბატონო. ერთი კარგი იდეა მაგვიდა. მიდი და გინეცვალეთ ქალბატონო ეთერი. უნდა გავაგდო ესა გარეთა. ესა კაცო კაი იდეა? ესა კაი იდეა? რომ დამიჭირონ მერე თუ დამიჭირეს ხო თქვენ კისერზე იქნება ჩემი ცოდვა. კარგი დედა, ცოდოა კაცო. ცოდვა კი არა და კუანაა ესა. მაშ ერთის სროკი არ უნდა გქონდეს მოხდილი. სროკი რა არის? ციხე. ჯვარი მეწეროს. არ მინდა მე ციხე. ქალბატონო მარო, ისე სოფელში ერთი კარგი ადვოკატი არ არის, ვინმე ადვოკატი ხო? ისე ერთი ადვოკატი ჩვენც დაგვჭირდება შენი შემოფარებისთვინა. მე კარგი რა, დედა, ეხლა სტუმარია და გარეთ ხო არ გავაგდებთ. სტუმარი ვიცი მე პატრიოსანი. ამასა კიდე პოლიცია ეძებს. მე რა რომ ეძებს? შეიძლება შეცდომით მეძებენ, ხო? მარო, ისე მომივიდა კაი აზრი. აბა, რას ვიზა ვიცი? ამ კარებს ჩავკეტა. ასე. ხო და თუ ვინმე მოვა ხომ, სანამ თქვენ გავუხებთ მე გადავტანი მანამდე ფანჯრიდან და წავალ და დამიმალები სამეგრელოს ტყეში. ასე გაწყობთ, ა? არა, არ გვაწყობს. მამა ფიქრე. ვაიმე რა. მე მგონი დავიღუპე მარტო. მე მგონი დავიღუპე, მე მგონი. ჰა? კი წავიდე. მიდი, მარო გააღე კარები, მიდი. ვაიმე, ვაიმე ხალხო მიშველეთ, ვაიმე ჩემი კოლა, ჩემი პატიასანი, ჩემი ალალი ქმარი დაიჭირეს ქალო, რათა გამაგებინეთ რათა? ალბათ თავისი სიალალის გამო, ნეტა რამდენი სიალალი აქვს ჩადენილი მაგ უბედურს. არაფერიც არა აქვს ქალო ჩადენილი. ინფორმაციის გაგება უნდა და ჩუმათა დაძვრებოდა იქა. დაინახეს ქალო, დაიჭირეს და გაგოჩეს იქ საცოდავი ვაიმე, კარგი, ნანუ დაწყნარდი, კაცო. 1-5 წელს მისცემენ, მეც ხო არა? და ხო იცი არა რა სწრაფად გარბის დრო? იმე ქალო, რა? შენთვის არავის თუ თქვა ამს რო დამშვიდება არ შაგილია? ხო, რა ვიცი მე, კაცო, აბა კავას დაგისხამ. დედა, კოლა დაუჯერიათ კაცო. ესე იგი დააშავა რამე თუ არა ესე ხო არ დაიჭერდნენ, მაგრამ მეც რომ დამიჭირონ მენე რა გაუქნა? არა, ჯობია მე აქ ვიყო კაცო, მაინც სიმთვრილეს თავი არ ტკივა კაცო, და ვიცი მე რაზე დაიჭირეს ის, ა? ან რაზეა ეს ამბავი საერთოდ ატეხილი მე რა ვიცი? გაიგე მოგელი? რა იყო? კოლა დაუჭერიათ. კოლა დაუჭერიათ? რას ამბობ კაცო? კოლა როგორ დაიჭირეს კაცო, ესე იგი რაღაცა დააშავა ალბათ რა? ვაიმე, მეც რომ დამიჭირონ, ა? ნადულის ყველაფერი უთქვია? არა კაცო, არა, რა ვიცი აბა ისეთი. მაგრამ მიშველე რა რამე რა? რა ვიცი აბა კაცო ეხლა სად უნდა დაგმალო ისეთი რო არაფერი არ მახსენდება? რა ვიცი, იცი რა არის? რამე გექნება ისე უდანაშაულო კაცი რომ დაიმალოს ისეთი ადგილი. იქ რომ დავიმალო, იქ გარდირობი რო გაქვთ. რა ასეო კაცო? გარდირობში კაც რა უნდა, გაიგიშდი? ხო. როგორ გეტყობა პატიოსანი ქალი რო ხარ? უფრთხილდები მიხოს და ოჯახის ავტორიტეტს, კაი ქალი ხარ შენ. მაგრამ მე რა გავაკეთო, ა? გამიქცები და გადავხტები ფანჯრიდან, რამ ფანჯრიდან აგერ? ხო, მოგელი, ეგრე აჯობებს გენაცვალე, ეგრე აჯობებს. მიდი, ხო, ეხლა ოჯახში ჩვენ არც შარი არ გვინდა და შენ კიდე მე არა, თუ დასაჭერი ხარ, ხო იცი რომ მაინც დაგიჭერენ. მალე დეცმარო შენ, რა კაი დამშვიდება იცი ადამიანის. ხო, არა. ხო, შენ მალე დეც. იგასაქრობ ნანულას რო ეკითხობითო არ გამამდის. აი, დამიჭირეს მე მგონი. ასე გადავხტები რა. ხო, მიდი. გაგიგირიებ ყველაფერს თუ რამე იქნება. ხო, გენაცვალე, მიდი. ადიოს. ხო. აბა. სტეკ! ხელები ზევით! არა რა კაცო, რა უნდათ ამ ჩემ პატიოსან ქმართან ნეტეი გამაგებინა რა. არა, აი, ყველაფერს ვიფიქრებდი, ყველაფერს, მაგრამ კოლა, კაცო, კოლა, ა? აი პოლიციისაც ვერ გავიგე კაცო. თუ შამოსთან ააწყობ ამ ჩასაფრებასა შენ შობელ ძაღლო შენა. ადექი და აიყვანე მოგელა. რა გინდა კაცო კოლასგანა რა? იქნება და კოლას მიამგვანეს. უიმე ქალო გვანან ვითომაა. ისე ძალიან თუ მაინდომებ, იპოვნის საერთო შტრიხებსა. არა ქალო, ისა სიმპათიურია. ვინა ქალო, კოლა? არა, მოგელა. სადა გრია თვითონა, სადა მოვიდეს და გაგვცეს პასუხი კაცო. მოგელაც აიყვანე. პირდაპირ ფანჯრიდან მოხსნე. ვაიმე. რას ამბობ ქალო? იგი ადგნენ ახლა და შაადარონ და გამოუშვენ კოლა, არ მაინტერესებს. ეგება და გრუპავოიზე იჭერენ. რას ამბობ ქალო? გაგიჟდი? აი ეგრე მოგაფიქრებინა რა ის გრუპავოი ქალო, ხო დავამიწე ეგენი. უიმე, ჯგუფურ დანაშაულსა ვგულისხმობ, ა? საით გეგექცე ეს ფანტაზიებში გარყვნილო შენ? იმე რა ვიცი ქალო, არა ოლი მაგტვინი რა, უიმე. გოგო, ბიჭი დარეკე. მიხოს ხო არ დაიჭირეს? მე, რემს ამბობ, ქალო, ჯვარისწერია. ეს ვიღაო. ეთო არის. ხო, ეთო. რა? გოგიტათ? შენ იმიტომ რომ აგე კოლა და მოგელიც დაიჭირეს. აი მე არი ნერვიულო ესო შვილო არი ნერვიულო დედა მოგიკვდე. იქნება. აი ეხლავე მოვდივარ შენთან. ვაიმე გოგიტაცაა შენ ეგ ვიღა? ხო გოდეთ. რა? მიხოს? ნაიმე დედა. მიხოს დაუჭერიათ? მარო, კიდე თუ დარეკავს ვინმე, არ უპასუხო. ხო ხედავ რომ სულ დაჭერაზე რეკავენ. გოგიდე ბიჭო, კარგი ყოფილა შიგნიდან რაც იხე, ჰა? სულ სხვებს რო იჭერდი ხოლმე. მაიტ აიდი აკულა რა. შენ ეხლა მართლა. საშინელება აქვს, საშინელება. მე აქ ვერ გავწევი კაცო დიდხანს. კოლია. კოლია. ო, რა გინდა? რა მინდა და უთხარი რა მე რო გამიშვან. ხო, ჩამაივლიან ახლა აგერა და ვეტყვი, ხო. აბა შეხედე რა კაი ხასიათი არის. შენ გიჟი ხარ მე მგონი, გიჟი. გიჟი კი არა ვარ ბიჭო, გიჟი კი არა ვარ, ნაჯდომი ვარ, აქა და ვიცი აკაური სიტუაცია, ხო. ვაიმე დედა. ო, ეხ კი არა. მე ოთხი კაცის რო გვყამდეს, არა კაი ჯოკერ მოვარტყამდით. შევიდა კი, ისე, შავდივარ ხელი აიწია. აი, თქვენ. ბიჭო. ვაიმე მიხოც აქ არის. ეგე მოვიდა თუ არა მე ოთხი კაცი. ერთი გავაგებინა ბოლო-ბოლო რითი ნავზი ვართ აქა. ხო. რო იყურები შავი ბეკე კაცავით, ეხლა რამოდენა იმაში ხარ ნამუშევარი. რა ანალიზი გამოგაქვს შენა, რისთვის დაგვატუსაღეს? ხო, თქვი მიდი. მოკლედ ა? ხო. ბევრი ვიფიქრე რა. ხო. და შაბიამნის საქმეზე მაქვს ეჭვი. ხო. ვითო? არა მგონია. შაბიამანიო. რა ვიამა? შევდივარ რა ხელი გამიშე. შედი. ამას ვიყურე. რა წეს? ვა! თქვენც აქ ხართ? ოღონდ გამოვარდოს. აბა რომ ხარ. აი რა ნაღდი შავიამნი ამბავია. ვაიმე დედა. აქედან რო გავალ ჩემი ბალღი სკოლაში ივლიის. არა კაცო, ეხლა ახალი კანონით 6 წლამდეა, ჯერ ბაღში დაგხვდება ისე. მიხო და მარო. ისე შვილო. მიხოზე ხო არ დავამატებინო ერთი 3 წელი? მიდი, მამიშალე ბოლომდე ნერვები. შენ რა ვინ ხარ? მე ქალბატონო ეთერ ემიკო ვარ პეტუაშვილი. თედო ყირმისაშვილის თანაშემწე. მოდი გოგი!